სახელმწიფოების ანუ მოგესალმებით. პოლოხანებში, როდესაც მედიის თავისუფლებაზე, მედიის გავრცელებაზე, ინფორმაციის გავრცელებაზე საუბრობთ, ამ ყოველში დაბეჭდილება, რომ უკვე რაღაც წუწუნში გადაგვივიდა, იმიტომ რომ ძირითადად მეცხრე არხის პრობლემებზე საუბრობთ. თუმცა, ნუ როგორც ხედავ, პრობლემები არ გვაკლდება. რა შეიძლება იყოს საფუძველი ესეთი გადაწყვეტილების, როდესაც ჩვენ გვაქვს კონტრაქტი კერძო კომპანიასთან, რომელსაც აქვს რაღაც თავისი სიხშირეები, გავფორმეთ კონტრაქტი და ეს უბრალოდ ავრცელებს ჩვენ სიგნალს. ჰილარი კლინტონი წავიდა, დემოკრატია დამთავრდა. ცით მე ესეთ შეფასებას არ გავაკეთებ, უბრალოდ ალბათ ამ გადაწყვეტილების საფუძველი, ისევე როგორც ბევრი სხვა ტიპის გადაწყვეტილების საფუძველი, რომელიც მედიის გავრცელებას ეხება, ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ პოლიტიკური ხასიათის არის. ვთქვათ, იგივე მოხდა მაშინ, როდესაც სილკნეტმა არ ჩართო თავის მომსახურების პაკეტში მაესტრო. იგივე, ვთქვათ, იგივე რიგის არის ის საკითხები, როდესაც ვთქვათ, Global TV-ის უარი უთხრა სიგნალის გავრცელებაზე რუსთავი ორმა და იმედმა და ნუ ამით ფაქტურად დააკარგინა ფული, ხო, შემოსავალი ამ კომპანიაში. ჩვენ გვაქვს რაღაც გარკვეული ტენდენცია, რომელიც განსაკუთრებით სამწუხაროდ მეცხრე არს უკავშირდება და Global TV-ს, ანუ Global TV-ს არადგმევინებენ ანცებს, თეფშებს რეგიონებში, იმის. კი, აი ეს ფორმიანი ფორმო ადამიანები, რომლებიც მოსახლეობას აფრთხილებენ, თუ აშინებენ, თუ ამუნათებენ, რომ არ დადგანეს თეფშები. საუბარია იმაზე, რომ ვისაც ექნება ასეთი თეფში, მას ჩამოერთმევთ თქო სოციალური დახმარება და ასე შემდეგ. მიუხედავთ ამისა, ჩვენ საუბრობთ ხელისუფლება საუბრობს, რომ მედია თავისუფალია, გავრცელება. კი, ყველა ის თემა, ყველა ეს საკითხი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, თქვა, დავამატებდი კიდევ საბაჟო ტერმინალებზე, თქვა, აპარატურის წყობრიდან გამოსვლას. ყველაფერი ეს ძალიან კარგად ხსნის სწორედ იმას, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები გახდა ინფორმაციის გავრცელების საკითხი. და ბუნებრივია ჩვენ ამითარებაში ძალიან გაგვიჭირდება საუბარი მედიის თავისუფლებაზე და ინფორმაციის გავრცელების თავისუფლებაზე. ეს უფრო თეორიული საკითხია, მე კიდევ პრაქტიკულ კითხვას თავისუფლებ. დღევანდელ ინფორმაციასთან დაკავშირებით, დილით სამარშრუტო ტაქსების ძღოლები მივიდნენ სამსახურში და მათ ავტომანქანებში, ნუ მათი არ არის კომპანიისა, მაგრამ ავტომანქანებში, რომლებსაც ისინი ატარებენ, უცე ყველაში ერთად აღმოჩნდა, რომ რადიო არის გაფუჭებული. ოფიციალური ვერსია გვაქვს, რომ უნდა დაიდგა სპეციალური მონიტორი, სადაც გავა სარეკლამო რგოლები და ასე შემდეგ. თუმცა ну элементарულად კითხოს იწევს ის, რატო არ გააფრთხილეს წინასწარ მძღოლები, თქვა, ხვალიდან ჩვენ დავიწყეთ მონიტორების დაყენებას და რადიოს გამოყენების უფლება აღარ ექნება. ანუ ალოგიკურია. რადიოს გათიშვა 21 საუკუნეში და მალე პელინგის მანქანები ვიყვის ალბათ და გაიგეს ვინას უსმენ, მანდას მივალ თვითონ. ხო, თით მე ასეთ შეფასებებს არ ვაკეთებ, ხოლმე უფრო ვთქვათ, პროფესიულ შეფასებებს ვაკეთებ, ეს ალბათ იმათ უნდა კითხოთ, ვინც გამოიყვანა მწყობრიდან რადიოები. მე სამწუხაროდ ამ თემაზე ვერ ვიპასუხებ. არის ეს და პროგნოზსაც ვერ გავაკეთებ. პოლიტიკურ ამბავს რა თქმა უნდა, ბიზნეს ინტერესებს. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ყველა ეს გადაწყვეტილება არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. ის გადაწყვეტილება, რომელიც ეხება, ვთქვათ, ოპოზიციურად წოდებულ არხებს და ბუნებრივია განსაკუთრებული დარტყმის ქვეშ, ალბათ დადგება მეცხრე არხი სწორედ მისი მფლობელის გამო, ხო, ბატონი ბიძინევანიშვილის გამო. ეს რა მინდა კითხოთ? თქვენ იყავით ბათუმში. შეხვდით ამერიკის წარმომადგენლებს, ძალიან მაღალი დონის ხალხს. მათთან საუბრისას, თუ იციან მათ ამ პრობლემების შესახებ. მუდმივად არის აპელირება მათი მხრიდან, რომ მედია უნდა იყოს თავისუფალი, უნდა ინფორმაციის გავრცელება უნდა იყოს შეუფერხებელი, ხელმისაწვდომი უნდა იყოს ინფორმაცია, მაგრამ ეს კონკრეტული შემთხვევები თუ იციან, თუ ეს თეორიულ ნაცნობს განიხილავ იმას. არა, ისინი ძალიან კარგად არიან ინფორმირებულები, ეს ძალიან კარგად ჩანდა, ვთქვათ, იმ შეხვედრაზეც, ისინი რეგულარულად ხვდებიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს. და მათ აქვთ ფაქტურად იციან ყოველი კონკრეტული შემთხვევა, რა შემთხვევაზეც ჩვენ აქ ვლაპარაკობთ და ბუნებრივია ესენი ცდილობენ გარკვეული გავლენა მოახდინონ გადაწყვეტილებებს, თუმცა გესმით კარგად, რომ ამერიკის მთავრობა არ არის საქართველოს მთავრობა და მათ არ შეუძლიათ თქვათ პირდაპირ ჩარევა გადაწყვეტილებებში. მათ აქვთ ბერკეტი, რაც არის საერთაშორისო ძალისხმევა და საერთაშორისო ზეწოლა, რა ბერკეტსაც ზოგჯერ ეფექტურად, ზოგჯერ ნაკლებად ეფექტურად, მაგრამ იყენებენ და საქართველოს ხელისუფლების პოზიცია რო გამიხილოთ, როდესაც არის საყვედური, მოდი ესე ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით, რომ მედიის თავისუფლებასთან არსებობს პრობლემები, მათ აქვს ძალიან მარტივი არგუმენტები. რა პრობლემები აქვს? არსებობს მაესტრო, სადაც მედიის დებატები ყველა ამბობს იმას, რასაც უნდა. არსებობს იგივე მეცხრე არხი, არსებობს კავკასია, გაზეთები წერენ საშინელებებს, ეს მათი ციტატაა პრაქტიკულად, ხო? ნუ რომელსაც დავეთანხმებოდი. ბატონ, ანუ პრესა თავისუფალია საქართველოს. თქვენ ქენი შეფასებით რამდენად შეიძლება თქოს, რომ პრესა არის თავისუფალი? არა, საქართველოში პრესა არ არის თავისუფალი, ნუ პრესა, ანუ მედია. ნამდვილად არ არის თავისუფალი.
ის რომ თბილისში ლოკალურად მაყურებელს აქვს ვთქვათ ალტერნატიული ინფორმაციის ყურების საშუალება და შემდეგ თავად იღებს გადაწყვეტილებას რომელ არხს უყურებს ვთქვათ რომელი არხი უფრო პროფესიულია და რომელი არხი არის ძალიან მიკერძოებული არ ინშავს იმას რომ საქართველოს რეგიონებში ცხოვრობ ჩვენ თანამოქალაქეებს აქვთ იგივე არჩევანის თავისუფლება ძალიან სამწუხაროა ის რომ მათ არ შეუძლიათ მართლაც ალტერნატიული ინფორმაციის მიღება და ისინი მხოლოდ უყურებენ ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ პროპაგანდას რაც გადაიცემა ვთქვათ ჩვენს ნაციონალურ არხებზე ეს იქნება რუსთავი იმედი და სამწუხაროდ საზოგადოებრივი მაუწყებელი ძალიან ხშირად გაზეთები კი გეთანხმებით რასაც უნდათ იმათ წერენ უბრალოდ იქ აბსოლუტურად სხვა ტიპის პრობლემა იქ ძალიან დაბალი არის პროფესიონალიზმი და წერენ აბსოლუტურად გადაუმოწმებელ ინფორმაციას, ხმარობენ ისეთ ტერმინებს, რომელიც შეფასებაა და არა ფაქტი. და ნუ აქ გვაქვს ბუნებრივია არ ვრცელდება ეს ყველა გაზეთზე, არის პროფესიული გაზეთები, მაგრამ უმეტესად თუ კი შეიძლება შევაფასოთ ქართული პრესა, ბეჭდური პრესა არის ძალიან ყვითელი, ძალიან შავრაზმული, ქსენოფობიური და რა ვიცი, არ ძალიან ბევრი ნეგატივი სიტუაცია. სამწუხაროდ პრობლემები ალბათ აქვს ქართულ გაზეთებს, მე მიდიან კვლევრით თქვენ გზანდები თქვენ კაცეთ ისეთ, მაგრამ აქ არის მე ვფიქრობ რომ აქ არის ორი მხრივი პრობლემაზე საუბარი, ანუ პრეზიდენტმა სააკაშვილმა გაპრეზიდენტების პირველი ვეტყვიდან გამოაცხადა რომ ის უბრალოდ არ კითხულობს ქართულ პრესას, ის არ არის საინტერესო, არ არის პროფესიული, არაფერს ისეც არ წერს, რაც მისთვის საჭიროა და ნუ რაღაც გარკვეული შემოსავალი მოაკლო. არა, ხამაზე სპეკულაცია რა თანხაზე იყო საუბარი, რა თანხას იხდიდა თქო სახელმწიფო კანცელარია გამოწერილ გაზეთებში, ეხა ეს რთული დასათვლელია და მთლიან სურათს რამდენად შეცვლიდა ძნელი სათქმელია, მაგრამ შემდეგ მოხდა ჯიხურების დახურვა, შემდეგ მოხდა პრესის გავრცელების შეზღუდვა. ხო, სწორს ტერმინებს ვამბობ ამ შემთხვევაში. ანუ შეიზღუდა ფაქტურად გაზეთი ისევე როგორც ნებისმიერი სხვა გასაგებია რომ მედია არ არის წმინდა ბიზნესი, მაგრამ მაინც ბიზნესია საბოლოო ჯამში და რაღაც თანხა უნდა მიიღოს. ანუ ხო არა გვაქვს საქმე იმასთან, როდესაც გარკვეულ ირიბი მეთოდებით, მაგრამ ხდება პრესის მოკვლა, ასე ვთქვათ. იმიტომ თუ არ ექნება შემოსავალი, ვერ დაიქირავებს უფრო მაღალი კვალიფიკაციის ჟურნალისტს, ვერ დაიქირავებს მაღალი კვალიფიკაციის ჟურნალისტს, იქნება იმავე დონეზე. ჯაჭვი იკურება. კი ბატონო, ძალიან შეზღუდული არის სარეკლამო ბაზარი, განსაკუთრებით ვთქვათ ეს ბეჭდურ მედიას ვთქვამს ესე პირდაპირ. რა თქმა უნდა, თუ კი არ შეუძლია, თუ კი პრობლემები აქვს დისტრიბუციის და ვთქვათ კითხველამდე ვერ მიდის გაზეთი, ბუნებრივია მისი შემოსავალი არ შეიძლება იყოს, ვთქვათ რაიმე ზელაპარაკი არ შეიძლება, ვთქვათ იგივე რეიტინგ ზელაპარაკი არ შეიძლება, ხო? და ეს რა თქმა უნდა არის პრესის შეზღუდვა, რასაკვირველია და მე მგონი ილუზია ამ მიმართულებით არავის არ აქვს. რა თქმა უნდა, ეს არის მიზან მიმართული ქმედება პრესის წინააღმდეგ. შეიძლება ესე ვთქვა. კი, იმიტომ რომ ძალიან კარგად ჯდება იმ ზოგად სურათში, რა სურათით ჩვენ გვაქვს მედიასთან დაკავშირებით, თქო, რაც ხდება სატელევიზიო სივრცეში, თქო, გარკვეულ წილად ეს უკავშირდება ბეჭდურ მედიასაც, რა თქმა უნდა, უბრალოდ იქ, თქო, ჯერ კიდევ გამოდიან გაზეთები და ვრცელდება, თქო, სხვადასხვა საშუალებით, მაგრამ გაგახსენებ, თქო, უკანასკნელ ერთ-ერთ უკანასკნელ შემთხვევას, რაც დაემართა მედია ჰოლდინგ პალიტრას, ხო, როდესაც, თქო, შევიდნენ პირდაპირ ვითომ შემთხვევით იყო შემოწმება, მაგრამ ნუ სინამდვილეში ვიცით ზუსტად, რომ ეს უკავშირდება 26 მაისის ძალიან აქტიურ გაშუქებას. ანუ ძალიან ბევრი ბერკეტია იმისთვის, რომ ვთქვათ შეზღუდონ მედიის თავისუფლება საქართველოს, სწორედ ამიტომ არის თქო იგივე ეს შეფასებები, რომელიც არის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, რომ ჩვენ არ აგვაქვს თავისუფალი მედია და ჩვენთან არის, ვთქვით, თვითონ ნახევრად თავისუფალი მედია გარემო. ნაწილობრივ თავისუფალი მედია გარემო. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ რაღაც გარკვეულ საკანონმდებლო ცვლილებებზე, არა პირდაპირ ზემოქმედება ზე მაინც მოდი ესე ვისაუბროთ. ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს საუბარი ამ სტუდიაში რეგიონულ მედიაზე, რომელსაც სულ სხვა პრობლემები აქვს პრინციპში და ეს პრობლემები პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ მუშტიკრივის პრობლემა არის და პირდაპირ უშუალო ძალადობის პრობლემა არის. ხა რა შეიძლება ითქვას ამ ძალიან თქო დედაქალაქის ჟურნალისტები თუ შეიძლება ესე ითქვას, რატომ ცოტა გამორჩეულები არიან ამ თვალსაზრისით. ნაკლები ცემატყება ყოველ შემთხვევაში. იცით რა, მე ვიტყოდი რომ უფრო დაცულები არიან, სწორედ იმიტომ რომ მათ უფრო აქტიურად შეუძლია თქვა ყურადღების მობილიზება. ხო, სწორედ იმიტომ რომ თბილისში არიან მედია კომპანიები, რომლებიც აშუქებენ თქვა ჟურნალისტების პრობლემებს და ამიტომ ისინი არიან უფრო დაცულები თქვა იგივე იურიდიული მომსახურებაც მათ შეუძლიათ პისიერად მოიპოვონ. ძალიან რთულია ვითარება რეგიონული ჟურნალისტვისის, იმიტომ რომ იქ თქვა მათი დატერორება უფრო ადვილია, რომ ცოტანი არიან. მაგრამ ამ მიმართულებით, რა ვიცი, ძალიან კარგად მუშაობენ სწორედ ასოციაციები, მაუწყებელთა ასოციაცია რეგიონული
და პრესის ასოციაცია, ისინი სწორედ იცავენ მათი ჟურნალისტების უფლებებს და იმედიის უფლებებს, რომელიც ამ ასოციაციაში გაწევრიანებული და სწორედ თუ კი საუბარი არის პროფესიულ მედიაზე, პირველ რიგში სწორედ ეს მედია უნდა ვიგულისხმოთ, ხო, ჩვენ თითო ქალაქში, ვთქვათ, თითო ძლიერი წელმაგარი და პროფესიული გაზეთი ნამდვილად გვაქვს და ნუ კიდე კარგი რომ გვაქვს ეს გაზეთები. თუმცა ეს ყველაფერი ეხლა ვთქვათ, რადიოების ჩამორთმევა, მოდი ესე ვთქვათ, პრესისთვის შეზღუდვა რაღაც გარკვეული უფლებების, მოდი ესე ვთქვათ, რო არ გადავიდეთ საქმეში. პრაქტიკულად ცოტა ისე შეჭდილებს თვითონ განსაკუთრებით რადიოების თემა, რომ სახელმწიფოსა და პრესას, მედიას შორის მიმდინარეობს ომი. საომარი მოქმედებებია ის, რაც ხდება, ხო? ეხლა რადიოების ჩამორთმევა, ნუ საბჭოთა კავშირში იყო, როდესაც თქვა, ართმევდნენ ხალხს რადიოებს, რომელსაც ქონდა მოკლეტალღოვანი თუ ультраმოკლეტალღოვანი გადამცემები და საშუალება ეძლეოდა მტრული ხმების მოსმენის. სხვა ესეთი შემთხვევა, ნუ ეხლა ომების დროს ხდება მარტო რადიოების აკრძალვა. იგივე ის, რაც თქვა, საგანგებო ვითარებების დროს. საგანგებო ვითარებები, დიახ, საგანგებო ვითარება გქონდა ჩვენ ქვეყანაში. იცით როგორ არის, ეს ხდება ხოლმე, როდესაც ქვეყნის ხელისუფლება იხრება ავტორიტარიზმისკენ, როდესაც ვთქვათ, ინფორმაციის კონტროლი უხანგრძლივებს ხელისუფლებაში მყოფ ჯგუფს, ხელისუფლებაში ვთქვათ ყოფნას, ხო? და სწორედ ამიტომ ინფორმაცია თავისთავად ინფორმაცია ხდება უკვე საშიში. და ამიტომ ვცდილობენ ყველანაირად ინფორმაციის გაკონტროლებას და ჩვენ გვაქვს ახლა ქვეყანაში ამგვარი ვითარება, როდესაც ხელისუფლებაში მყოფი ადამიანები, ორგანიზაციები, ხო, ვთქვათ, ხელისუფლებაში მყოფი ორგანიზაციები თუ გამოთქვა, ვთქვათ, იგივე მარეგულირებელი კომისია, ხო, რომელიც უნდა შექმნას, ხელში აუწყოს კონკურენტული და თავისუფალი მედიის გარემოს შექმნას, აი ეს ორგანიზაციები არ ასრულებენ საკუთარ ფუნქციას და ასრულებენ მხოლოდ ცუდი გაგებით მაკონტროლირებლის ფუნქციას და არასწორ გადაწყვეტილებებს, მე ვიტყოდი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებენ. და ეს ბუნებრივი არის, თუ კი ჩვენ შევხედავთ, ვთქვათ, იგივე მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარის, ვთქვათ, ბიზნეს ინტერესებს და პოლიტიკურ ინტერესებს, ხო, ვთქვათ, ძალიან პატარა ჩამონათვალიც იმ ორგანიზაციებისა, რომელსაც ის ფლობს, მაგალითად, მაგისტილს, რომელიც აშენებს ხო რეკონსტრუქციის კომპანიას, რომელიც აშენებს პარლამენტის შენობას, აი ეს ადამიანი ამავე დროს არის მარეგულირების თავმჯდომარე, ხო, იყო მეწილე რუსთავი ორის შემთხვევაში და მისი ბიზნეს პარტნიორი ბატონი გოგი გეგეშიძე არის აი იმ რეკონსტრუქციის იმ სამშენებლო კომპანიის ასევე თანამფლობელი, ხო? ამიტომ ვთქვათ, ერთი ადამიანის ხელში როდესაც მოქცეული არის მედიის რეგულირება, მედიის კონტროლირება და კიდე ამავე დროს იქ არის პოლიტიკური და ბიზნეს ინტერესი გადაჭაჭული, ძალიან რთულია ილაპარაკო თავისუფალ მედია გარემოზე. და რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, პოლიტიკური ზეწოლისგან თავისუფალ მედია გარემოზე და ისე მიეჩვივნენ, თქვათ, პოლიტიკოსები მედიის ეს რაღაცნაირად აბუჩატაგდებას თუ აუგად მოხსენიებას და ეს სამწუხაროდ უკვე გავრცელდა სამოქალაქო საზოგადოებაზე, რომ არა მხოლოდ ხელისუფლების წარმომადგენლები თავისთავად უფლებას აძლევენ ხოლმე, ოპოზიციური პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებიც არასწორი გამოთქმები იხმარონ, თქვათ, მედიის წინააღმდეგ, თქვათ, როდესაც აი მაგალითად ბატონ ივანიშვილმა თქვა, როდესაც ის მოახალის უფლებაში შეუწყვეტს დაფინანსება საზოგადოებრივ მაუწყებლობას. ეს თავისთავად ძალიან არასწორი წინადადებაა და განცხადება. იმიტომ რომ ესე იყო, მოვუსმინე მე. ეს ნიშნავს იმას, რომ რაც არ მოგწონს ხელის უფლებაში, იმის გაკეთებას ვაპირებთ, ოღონდ ნუ სხვა ტიპის ინტერესების გადაჯგუფება მოხდება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსები თავიდანვე უნდა შეეჩვიონ იმას, რომ მედია მოგწონს ეს თუ არ მოგწონს, არის ძალიან დამოუკიდებელი თავისუფალი ობიექტი და იქ ჩარევა უბრალოდ არ შეიძლება. თავისუფალი არის, უნდა იყოს. უნდა იყოს გასაგებია. შეძლებს თუ არა მედია, თქვენ ზანით არის სახელმწიფო წნეხი, არის ოპოზიციური წნეხი, ანუ უუფლებოა პრაქტიკულად ახლა მედია გარკვეულწილად და ეს ობიექტური და სუბიექტური მიზეზებითაც არის გამოწვეული ხა მის ჩამოთვლა შორს არ გვყავსო თავისთავადი და პირველ რიგში ეს არის მცირე საფინანსო ბაზარი საქართველოში, რაც არასდროს მედიებს გავინტერესებს და გახსნით ძლიერი დამოუკიდებელი შემოსავლის წყარო არის. ეს უჭირთ შესაბამისად ყველა რაღაცაზე არის დამოუკიდებელი. არ რისკი ამ შემთხვევაში შექმნილი ვითარებიდან გამოსავალი. აქვს შანსი ქართულ მედიას, რომ გახდეს ძლიერი, გახდეს დამოუკიდებელი, იყოს არა კონტროლირებადი, თქო, სახელმწიფოს მიერ, მეპატრონის მიერ, ვის მიერაც არ უნდა იყოს, არამედ იყოს ის შეასრულოს ის ფუნქცია, რაც მედიამ უნდა შეასრულოს. და შანსია ამის. რა თქმა უნდა, შანსი არის, შანსი კი არა, ესე უნდა იყოს და სწორედ ამ მიმართულებით უნდა მიდიოდეს ქართული მედიის განვითარება და
რა ფაქტორები შეუწყობს ამას ხელს? ბუნებრივია, ვთქვათ, ის ადამიანები, რომლებიც ზრუნავენ მედიის გარემოს გაუმჯობესებაზე, ორგანიზაციები, რომელიც ამას აკეთებენ, ვთქვათ, დონორი ორგანიზაციები იქნებას თუ პროფესიული გაერთიანებები, ვთქვათ, ჩამონათვალი ძალიან შორს წაგვიყვანს. Да, раткма онда, კიდევ ერთხელ ამბობ, თქვა პოლიტიკურმა ჯგუფებმაც უნდა მიიღონ თავის თავშეს გადაწყვეტილება და ჟურნალისტებმა პირველ რიგში, როდესაც თქვა ფლობელს, პოლიტიკოს ეცოდინება, რომ არასწორი ჩარევა ჟურნალისტის საქმიანობაში დასჯადი არ არის. არ არის ეს არაპროფესიული არის, ხო, არასამართლიანია. აი ამ იმიტომ რომ მედიის კონტროლი ყველა ხელისუფლებას უნდა ყველა ქვეყანაში, უბრალოდ ზოგიერთ ქვეყანაში შესაძლებელია, მაგალითად ჩვენაერ ქვეყანაში და კიდევ უფრო რთული ვითარებაა, ვთქვათ, ზოგიერთ მეზობელ ქვეყანაში და ზოგიერთ ქვეყანაში ამის უბრალოდ შეუძლებელი ამის გაკეთება, სწორედ იმიტომ რომ არის ძალიან ძლიერი, ვთქვათ, პროფკავშირი, იმიტომ რომ არის ძალიან ძლიერი პროფესიული ნორმები, სტანდარტები, რომლებსაც ჟურნალისტები იცავენ, ჟურნალისტებს გარედან ეხმარებიან პროფესიული ასოციაციები, ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციები, იურისტები არის თავისუფალი სასამართლო, ანუ თავისუფალი მედია არ შეიძლება იყოს მთელი გარემოდან მოწყვეტილად, ვერ განვიხილავთ, ხო, ამას ვთქვა თავისუფალი სასამართლო შეიძლება იყოს ერთ-ერთი კომპონენტი, ძალიან ძლიერი, იმიტომ რომ ჟურნალისტი წავა, იჩივლებს და ის მიიღებს ადეკვატურ პასუხს. ჩვენს შემთხვევაში ასეთი რამ პრაქტიკულად წარმოუდგენელია, იმიტომ რომ თავისუფალი სასამართლო ჯერ კიდევ ძალიან შორეული ოცნების საკითხი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო, კიდე ბევრი კითხვა მაქვს დარჩენილი, მაგრამ ალბათ ამაზე სხვა დროს.